ეს კადრები, რომელიც იუსტიციის რეგვენმა მინისტრმა გავრცელა, კიდევ ერთხელ მეტყველებს რაზე. პირველი, რომ ამ ხელისუფლებას საერთოდ არ ანაღლებს წესი, კანონი და არაფერი, იმიტომ რომ მიდიან შეგნებულ კანონის დარღვევაზე, იმიტომ რომ ისევე როგორც ექიმის კაბინეტში, ასევე თვითონ საკანში და უკვე დღეს აი ეს ზალადობრივი კადრები მხოლოდ და მხოლოდ ერთ რამეზე მეტყველებს, რომ გვეუბნებიან უტიფრად, ისევე როგორც გუშინდელი დაჭერები, მხოლოდ და მხოლოდ და სასამართლო როგორი უტიფრად იქცეოდა, გვეუბნებიან, რომ ჩვენ კანონს აღარ ვიცავთ. იმიტომ რომ პირველი კურსის იურისტმაც იცის, რომ ეს ამ კადრების გამოქვეყნება არის პირდაპირ დანაშაული. მეორე, ლოგიკას ნუ ვეძებთ ქართული ოცნების გადაწყვეტილებებში. რატომ შეკითხვა ჩეულებრივ მოქალაქეს ექნება, რატომ გამოაქვეყნეს, რაში დაჭირდა? გუშინ ხო საპირისპიროს გვიმტკიცებდნენ, გუშინ ხო გვიმტკიცებდნენ, რომ თავისინებით წამოვიდა რუსთავის ციხიდან და ამისი კადრები გავგვანახეს. აბა თუ თავისინებით წამოვიდა რუსთავის ციხიდან, მაშინ დანში რატომ გაჭედა? ესე იგი მოტყუებით წამოიყვანეთ, მაგრამ ამასაც ლოგიკას აღარ გუშინ რას ეუბნებოდნენ ხალხს, აღარ აინტერესებს. იმიტომ რომ ქართულმა ოცნებამ რაც გააკეთა თავისი პროპაგანდისტული საშუალებები, ნარკოტიკს აწვდის თავისსავე მომხრეებს. გუშინ სტრასბურგმა თქვა, რომ შიმშილობს ეს კაცი და თქვენი პასუხისგებლობაა და მიხედეთ მის ჯანმრთელობას. დღეს გამოაგდეს ეს კადრები, რითაც უნდათ ენახებინათ, რომ ეს კაცი არის ჯანზე და არ გავს ნაშიმშილებს. ბოლო საკითხი, მინდა მოვიწონო და მივესალმო იმას პირდაპირ გეუბნებით, რომ მიხეილ სააკაშვილმა აი მოძალადე კოდლას, იმ 30 მოძალადე რო იყო, მოარტყა ყბაში. აი ეს არის, აი ეს არა ძალადობა, ძალადობა არის სახელმწიფოს მხრიდან და გეუბნებით, მინდა მივესალმო ადამიანი, რომელიც 40 დღეს შიმშილობს, რომელსაც მოტყუებით წაიყვანენ ფსიქუშკაში და საგიჟეთში, რომ იმისათვის რომ გატეხონ ფსიქოლოგიურად, იქ სადაც პატიმრებით უწყობენ შუმოქს და აი კიდევ იმ დუხზე რო არის, აი ამ მოძალადეებს მოარტყას ყბაში, ეს არის სწორედ ის გზავნილი თითოეული ჩვენთაგანისთვის, რომ მიუხედავად დაჭერებისა, მიუხედავად აი ამ საზიზღრობისა, კანონის სრული უგულვებყოფისა, უნდა გაუწიოთ წინააღმდეგობა და 30 კაცი რო ერთს დაეცემა, ერთი რო ხელს მოიქნევს, ეს მხოლოდ ამ ერთის ღირსებაზე მეტყველებს და არა იმ 30-ის. დიდი მადლობა.